საკუთრებით გამწვავდა ვითარება გიგულიანის კვლევასთან დაკავშირებულ ტრაგედიის შემდეგ, როდესაც იმედის ეთერით გადაიცა პირველად ის ცნობილი კადრები, რომელსაც შემდეგ მოყვა ეს ვთქვათ საზოგადოების ადეკვატური რეაქცია, მანამ უბრალოდ საზოგადოება მარიცოდა რა ხდებოდა. ამ კადრების გადაცემის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებაში იყო განწყობები, რომ ამას არ ვაპატიებთ და ბატონკაციშვილს ეს ძალიან ძვირად დაუჭირდა. ქალაქში სახლები არ იღებებოდა სააკაშვილის გარეშე, ფერებს არჩევდა, რომელი სახლი რაფერად უნდა შეღებილიყო და ბუნებრივია, ვერავინ ვერ გაბედავდა, ვერც 7 ნოემბრის მიტინგის დარბევას და ვერც იმედის დარბევის გადაწყვეტილების მიღება სააკაშვილთან შეთანხმების გარეშე. იმედი უკვე მართლა ძალიან სერიოზული ფაქტორი იყო 7 ნოემბრის შემდეგ, განსაკუთრებით უკვე როდესაც დღის მეორე ნახევარში პირდაპირი მოწოდებები ისმოდა იმედის ეთერში, იმედს ჰქონდა საკმაო ავტორიტეტი მაშინ ხალხში და ყველა იმედს უყურებდა და იყო შიში იმისა, რომ თუ იმედი ასეთ მოწოდებებს გააგრძელებდა, პროცესები შეიძლება კიდევ უფრო დაძაბულიყო. რეალურად ეს გადაწყვეტილება მიღებული იყო შიშისგან. ნინო ბურჯანაძემ დღეს მიუთითა პირველად მიხეილ სააკაშვილის შესახებ, თითქოს მიხეილ სააკაშვილმა რაიმე ბრძანება გასცა. გამოძიების ეტაპზე მას ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა მიწოდებული პროკურატურისთვის და ეს განმარტა, რომ იყო გარკვეული ხარვეზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც ხაზად მიუთითებს, რომ ეხლა მოხდა გარემოებების დამატება, იქიდან გამომდინარე, რომ გაუჩნდა ბრალდების მხარეს ამის ინტერესი და ამის აუცილებლობა. ადვოკატი საუბრობდა, რომ ბურჯანაძე კონკრეტულ პირებს არ მიუთითებდა გამოძებაში დაკითხვის დროს, რაც არ შეესაბამება ნამდვილად სიმართლეს, სუბუქად რო თქვა და რეალურად არის ეს არის ტყუილი, ვინაიდან ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, კერძოდ მის დაკითხვის ოფში მითითებულია, რომ მომიტინგეების ციტირებას მოხდა მშვენებდა მომიტინგეების აყრა, ტელეკომპანია იმედის დარბევა და ასე შემდეგ, ანუ რაც განვითარდა 2007 წლის 7 ნოემბერს მოვლენები, ყველა ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის მიერ, მათ შორის რუსთაველის გამზე ჯარის გამოყვანა, რაც კონსტიტუციით დაუშვებელი იყო შიდა საქმეებში ჯარის მონაწილეობა, ყველა ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა მიხეილ სააკაშვილის მიერ.